კონტროლის პალატაში აუდიტორ სტაჟიორთა სასწავლო პროგრამა დაიწყო. სწავლებაში მონაწილეობას 25 სტაჟიორი მიიღებს. ამჯერად ისინი კონტროლის პალატის მიერ 2009 წელს გამართულ აუდიტორ სტაჟიორთა კურსების მსურველთა სარეზერვო ბაზიდან შეარჩიეს. სტაჟირება პროგრამის მონაწილეებს აუდიტორული უნარ-ჩვევების ათვისებაში დაეხმარება. კურსდამთავრებულებს სპეციალური სერტიფიკატები გადაეცემათ, მათ შორის საუკეთესოები კონტროლის პალატაში დასაქმდებიან. ამ ეტაპზე 20-25-მდე აუდიტორ სტაჟიორი გაივლის ორთვიან მომზადებას და ეს მომზადება დამთავრდება გამოცდით და იქნება სერტიფიკატების გადაცემა, ნუ ის რა თქმა უნდა წარმატებით გაივლის ამ კურსს. ძალიან კარგი შანსი მეძლევა ცხოვრებაში, როგორც პიროვნული, ასევე პროფესიული განვითარებისათვის და ასევე მიმაჩნია, რომ თითოეული ადამიანი, რომელიც მასში მიიღებს მონაწილეობას, ეს იქნება ახალი ეტაპი მათი როგორც პროფესიონალების ჩამოყალიბებაში.